მოგესალმებით პატრიციემლო რადიო მსმენელებოთა ტელემაყურებლებო, მედია კავშირი ობიექტივის გადაცემა სივი პასემ. თუ გინდა მშვიდობა, თუ ეძებ მშვიდობას. ჩვენი გადაცემები დაკავშირებული არის შეარაღებულ ძალებთან, ჯართან, პირად შემადგენლობასთან, ოფიცრებთან, სამსახურის გავლასთან და საერთოდ ყველაფერი, რაც შეეხება ჯარს. ჩვენი დღევანდელი გადაცემა დაკავშირებული იქნება აი ზუსტად იმ საკითხებთან, რომელსაც ჰქვია სამოქალაქო თავდაცვის სისტემები. ეს იქნება კრიზისული სიტუაცია, არა მნიშვნელობა როგორ დაახმარონ მას, ამიტომ ჩვენ გადავწყვიტეთ, ჩვენი სტუმარი არის დღეს მინდა განსაკუთრებულ სტუმრად ბატონი დიმიტრი ლორთქიფანიძე, რომელიც დემოკრატების ერთ-ერთი ლიდერი არის პარტიის, მსახურობდა შეარაღებულ ძალებში, დამთავრებული აქვს სატანკო უფროსთა სატანკო სასწავლო ცენტრი გორში, მსახურობდა სომხეთში ეჩიმაჩინის სატანკო პოლკში, მსახურობდა შემდეგ ერთი დრო იყო თავდაცვის უფროსთა სამოქალაქო თავდაცვის სისტემაში, თბილისის ქალაქის სამოქალაქო თავდაცვის სისტემაში, კარგად ერკვევა პარლამენტის არაერთი მოწვევის წევრი. პარლამენტში საკანონმდებლო შემოქმედება დაკავშირებული იყო ზუსტად ამ კანონებთან. მე ვიცი, რომ ჯუმბერ ხაბურძანიასთან ერთად, ბატონი ჯუმბერი ერთ-ერთი ცნობილი, ერთ-ერთი პროფესიონალი სამოქალაქო თავდაცვის სისტემის ოფიცერი, რომელსაც ეს სასწავლებელი აქვს დამთავრებული სამოქალაქო თავდაცვის. ძალიან კარგად ერკვევა კანონებში, ძალიან კარგად ერკვევა სიტუაციაში როგორი არის, რა არის და ერკვევა იმაშიც, რა უნდა გაკეთდეს და როგორ. ბევრი წერილი აქვს დაწერილი პარლამენტში, ბევრი წერილი აქვს გაგზავნილი მთავრობაშიც, მაგრამ მაინც რეაგირება რთულია. ჩვენ კარგად ვიცით და თქვენ განსაკუთრებით ბატონო დიმიტრი, რომ თბილისში სამოქალაქო თავდაცვის ობიექტები ყველა რაიონში იყო ზუსტად იმდენი, რამდენი ადამიანის ევაკუაციაც შეიძლება და რამდენი ცხოვრობდა იქ. ევაკუაცია რას ნიშნავს? აი მაგალითად ჩვენ დღეს გადაცემა რატო დავაკავშირეთ ამ თემასთან დაკავშირებით, თქვენ იცით, რომ სირიაში გამოყენებული იქნა ზარინის ტიპის საწამლავი ნივთიერება დაბომბვის შედეგად, სადაც ადამიანები დაიღუპნენ, ბავშვები, ნუ 100-მდე არის სხვადასხვა ციფრია, მაგრამ 100-მდე ბავშვი, 100-მდე ადამიანი, მათ შორის ბავშვებიც და არა მარტო ბავშვებიც, თქვათ ისეთი საწამლავი იმით გაიგუდა ადამიანები. ამიტომ სამოქალაქო თავდაცვის სისტემა იქ რა თქმა უნდა არ იყო, მაგრამ ჩვენ ეს ყველაფერი გადმოვიტანეთ ჩვენ საქართველოს ივალს და საქართველოშიც ეს სისტემა არ მუშაობს. არ მუშაობს უფრო მეტიც, არ არის კრიზისების მართვის სამსახური არის შექმნილი, სადაც სამსაკითთან დაკავშირებით ბევრი სამუშაო გაკეთდა, ბევრი ძალიან ჩამოყალიბდა მართვის სისტემა, უფროსთა სისტემა, შენობა, სადაც აიდანაც იმართება. მაგრამ საქართველოში არ არის არცერთი სასწავლებელი, სადაც მომზადდება ესენი. ჩვენ ვიცით, იყო აი ასეთი კურსები ოფიცრების, უმაღლესი, საშუალო და უმაღლესი დონის ოფიცრების საგურამოში. ისიც არ არის. ესე იგი, საერთოდ ამ ადამიანების მართლა შეუძლებელია. მე ბევრ კითხვას იმ დაგისვამდი, მე აღარ შეგიშლით, რომ თქვენ ილაპარაკოთ ამ საკითხთან დაკავშირებით. 2008 წლის ომი, თქვენ იცით, ევაკუაცია, რომ სამოქალაქო თავდაცვის სისტემაში შედის, ეს ყველაფერი კრიზისები, ეს კრიზისია, უნდა იმართებოდეს. ევაკუაცია უნდა გაკეთდეს არა მარტო მოსახლეობის, განაწილდეს ის, იმიტომ ბრძოლის ველი უნდა განთავისუფლდეს ამიდან. და 200-ზე მეტი სოფელი დაიცალა, ხო? და იმ სოფელში ყველას ყავდა პირუტყვი, ცხოველი რაღაცა, ნუ ბევრი რაღაც საკარმი დოღმოს ული და ადამიანი და ყავდა ეს ყველაფერი. არც მათი ევაკუაცია მოხდა, არც ამ სოფლის მაცხოვრებლების ევაკუაცია მოხდა, არც რაიონები იყო განდანაწილებული, სადაც რომელი სოფელი რომელ რაიონში უნდა წასულიყო და ბრძოლის ველთან დაკავშირებით შეატაკეს ეს მოსახლეობა პირისპირ ზიგი იმ ძალებს, რომლებიც ოკუპაციური ძალები, რომელიც შევიდა საქართველოს ტერიტორიაზე. თქვენ როგორ ფიქრობთ, ბატონო დიმიტრი? მე რატო ხოვედან, ამიტომ აი თქვენ დიდი მადლობა იმისათვის, რომ დამთანხმდით ამ გადაცემაში, იმიტომ რომ თქვენ ერთ-ერთი ის ადამიანი ხართ, რომელსაც ძალიან კარგად გესმის კანონის ჩამოყალიბებული გაკეთებული მართალია, შემდეგ ისე დაამახინჯეს ეს ყველაფერი, იმას გადაკეთება ჭირდება, გესმის ეს პრობლემა, გესმის. და ისიც როგორ უნდა გაკეთდეს და თქვენ როგორ ფიქრობთ, აი ამ მდგომარეობიდან გამომდინარე, რომელიც ახლა ჩვენ ვართ დღეს, საბრძოლო მოქმედებების ჩატარების დროს ევაკუაცია შეიძლება გაკეთდეს, შეიძლება გამოკეთდეს მაგათ თუ იგივე რეზერვის მომზადების დროს, იგივე სამოქალაქო თავდაცვის სისტემებიც რეზერვს ღებულობს, რეზერვის ტექნიკა უნდა შემოვიდეს, რაღაც გადაადგილებების საშუალებები და ასე შემდეგ.
Мы могли сами битвенки дерта, а гитмоб та едрос, а ес проблема само калако тавдацва, ритиарис тгез, камту рун лебулия, чуен шехведра, чуен шегвизлия, давицва тави, турогаца мохта. Патру ставши, сваган та сваган, ну арах ништо не. Сабзолу мокме да ба их неба, ту тектогонеру их неба, ту их неба, твату гунебри вирагаца катаклизме би. Сагам шуидобис, бадам гурам, ძალიან დიდი მადლობა ეთერში მოწვევისთვის. Მე ვესალმები ჩვენ სერტკულ მაყურებელს, ჩემთვის ნამდვილად ძალიან დიდი პატივია, მიყოფებოდეს სტუმრად გადაცემის იმ წამყვანთან, რომელიც ამავე დროს არის შეერაღებული ძალების გენერალი და ამ შემთხვევაში სიტყვა თადარიგის გენერალს მე აღარ ვამბობ, იმიტომ რომ გენერლობა ეს უკვე იმას ნიშნავს, რომ თქვენი პროფესიონალიზმი, თქვენი შესაძლებლობები ღმერთმა არ დააჭიროს საქართველოს მომავალში, მაგრამ სწორედ თქვენისთანა გამოცდილი კადრები უნდა წვრთნიდნენ და იღებდნენ შესაბამის პროგრამებში მონაწილეობას, რასაც სამწუხაროდ ტენდენციის თვალსაზრისით თუ შევხედავთ, ადგილი არ აქვს ნამდვილად. და თქვენ საზოგადოებას გაახსენეთ ერთ-ერთი არაჩვეულებრივი პროფესიონალი ასევე თავის სფეროში, ერთადერთი შესაბამის სასწავლებელ დამთავრებული, ჩემი ყოფილი ხელმძღვანელი სამოქალაქო თავდაცვის თბილისის შტაბის ხელმძღვანელი ბატონი ჯუმბერ ხაბურზანია, პოლკოვნიკი, ღირსეული ადამიანი, მამულიშვილი, პიროვნება, რომელმაც 2008 წლის რუსეთის ფედერაციის მხრიდან განხორციელებული აგრესიის შემსწავლელი საპარლამენტო კომისიის მუშაობაში არაჩვეულებრივი ძალიან მნიშვნელოვანი როლი შეასრულა, გამომდინარე იქიდან, რომ სწორედ ბატონ ჯუმბერმა ჩვენთან ვთქვათ, ჩვენი ურთიერთობის შედეგად მოხდა ის, რომ გამიწია კონსულტაციები ძალიან მნიშვნელოვან საკითხებზე. ჩვენ წამოვწიეთ ფაქტიურად ჟენევის 1959 წლის კონვენციის დამატებითი მუხლი, დამატებითი ოქმი, უბრალოდ რომელიც 1967 წელს იქნა მიღებული და რომელიც 2005 წელს რატიფიცირებული იყო საქართველოს პარლამენტის მიერ, მაგრამ სამწუხაროდ იმდროინდელ ხელისუფლებას ეს საერთოდ არ ახსოვდა და საერთოდ არ ქონია მხედველობაში მიღებული ის ვალდებულებები, რომელიც საერთაშორისო კონვენციით აქვს საქართველოს ნაკისრი და რომლის შესრულების ფარგლებში ევაკუაცია, რომელსაც თქვენ სრულიად სამართლიანად გაუსვით ხაზი, იყო ერთ-ერთი მთავარი ვალდებულება 2008 წლის აგვისტოს მოვლენების დროს ჩვენი საჯარისო ნაწილებისთვის, გაერთიანებული შტაბის ხელმძღვანელისთვის, თავდაცვის მინისტრისთვის. და თქვენ მოგეხსენებათ, რომ ეს ძალიან ადვილი სათქმელია, რომ ევაკუაციის გეგმები არ ქონდათ. მეორე მხრივ, როდესაც ევაკუაციის ვალდებულება გაქვს და ამას შენ არ ახორციელებ და ამის გამო ადამიანები იღუპებიან, როგორც მინიმუმ 2008 წლის აგვისტოს მოვლენებთან დაკავშირებით სისხლის სამართლის წარმოება უნდა დაწყებულიყო ახალი ხელისუფლების პირობებში და თუნდაც აი ამ მიმართულებით, რასაც სამსახურებრივი გულგრილობა ქვია, უფლებამოსილების გადამეტება ქვია, ის სამოხელეო თავით გათვალისწინებული დანაშაულებები, რომელიც ძალიან მრავლად იქნა ჩადენილი სააკაშვილის რეჟიმის პოლიტიკური ხელმძღვანელების მხრიდან, რომლებიც სრულიად უკანონოდ ხელმძღვანელობდნენ საომარ მოქმედებებს, მათ შორის აქტიური რეზერვის ჩართვის კუთხით და გაგახსენებთ, ბატონ გურამ, თქვენ სამხედრო სტრატეგიის სპეციალისტი ბრძანდები და ბუნებრივია შემისწორეთ თუ რამე მეშლება, მაგრამ ის ფაქტი, რომ ლადო ვარძელაშვილი და გოკა გაბაშვილი ხელმძღვანელობდნენ რეზერვის დაკომპლექტებას და კარალეთის მიმართულებით ყვითელი ავტობუსების კომუფლირების გარეშე გაშვებას, იმგვარად, რომ თითო-თითო, ასე ვთქვათ, ჭიდი ავტომატისა ჰქონდათ პირტიტველა ბიჭებს და სხვა არაფერი, რეალურად არც საკვები, არც რაღაცა ესეთი მარაგი, რომელიც მათ უზრუნველყოფდა მათ ყოფნას რამდენიმე დღის განმავლობაში. და ეს ბავშვები, ასე ვთქვათ, ამ სიტყვის პირდაპირი მნიშვნელობით უწყვეტი ქარავნის ჯაჭვით გაუშვეს პირდაპირ გორიდან კარალეთის მიმართულებით და მართლა ღვთის სასწაულ უნდა გვიხსნა ჩვენ, რომ ეს ავტობუსები, ამ ავტობუსების კოლონა არ დაიბომბა. და უამრავი მაგალითი, რომელიც თქვენ ახსენეთ, ის, რომ სოფელ ერედვიდან, აჩაბეთიდან, კეხვიდან, ქურთადან არ ხდებოდა მოსახლეობის ევაკუაცია და საჯარისო ფორმირებებმა დატოვეს ბევრად უფრო ადრე ის დისლოკაციის ადგილები. თამარაშენი. კი ბატონო, პირისაგან მიწისა, ხო, აგვილი. და რამდენი ადამიანი შეეწირა სწორედ იმ პროცესის მხოლოდ იმიტომ, რომ ისინი იმედათ იყვნენ ჯარისა. ისინი იმედათ იყვნენ იმ სტრატეგიისა, რომელიც წინასწარ უნდა იგეგმებოდეს წესით, ხომ არ თალია რა? და შესაბამისად მე ვხედავ აქ სამხედრო დანაშაულს, მე ვხედავ საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის სამოხელეო თავით გათვალისწინებულ დანაშაულთა ერთობლიობას, რომელზეც სამწუხაროდ გამოძიება არ დაწყებულა. აღარაფერს ვამბობ ტალავინის კომისიის დასკვნის იმ
ნაწილთან, რომელშიც ტალავინი პირდაპირ მიგვითითებს და კითხვას უაქვს, რომ კომისიისთვის გაუგებარია, თუ რატომ მოხდა სამშვიდობო კონტინგენტად წოდებულ, ასე ვთქვათ, ცხინვალში გამაგრებულ ძალებზე თავდასხმა, დარტყმა, საარტილერიო დარტყმა, მათთვის სტატუსი შეუცვლელად, ანუ თუ კი ისინი ანუ თუ რუსეთმა განახორციელა აგრესია საქართველოს წინააღმდეგ, მაშინ ბუნებრივია პირველი, რასაც ჩემდა აკეთებდე, სამშვიდობო მისიას უნდა უცვლიდე სტატუსს საპარლამენტო დადგენილებით, პრეზიდენტის აქტით. ხო, რაღაცას უნდა ახორციელებდე მიმართულებით, რომ შემდგომში ლეგიტიმური იყოს შენი მოქმედებები, რომ აღარ დაგერქვან მომავალმა თაობებმა პროვოკატორი ამ მის გაჩაღებისა, ამ სიტყვის პირდაპირი მნიშვნელობით. ძალიან ბევრი შეკითხვაა. ეს თემები სამწუხაროდ ტაბუ დადებულია ცენტრალურ ტელევიზიებში. მადლობა მინდა მოგახსენოთ, რომ შესაძლებლობა მეძლევა ტელეობიექტივის ეთერში ამ თემების საუბრისა. მე გახდით იმ კომისიის წევრი, როგორც მოგახსენეთ, ბატონ ჯუმბერ ხაბურსანიასთან ერთად საკმაოდ მნიშვნელოვანი დასკვნაც დავდეთ სამოქალაქო თავდაცვის მდგომარეობის შესახებ. სხვა შორისაა, ამერიკელებმა ძალიან მოიწონეს ეს დასკვნა და განაცხადეს, რომ ისინი სიამოვნებით ითანამშრომლებდნენ საქართველოს პარლამენტთან კანონმდებლობის შემდგომი სრულყოფის მიზნით. მაგრამ თქვენ მოგეხსენებათ, რომ სამოქალაქო თავდაცვის შესახებ კანონი ჩვენ არ მიგვიღია. 2014 წელს საქართველოს პარლამენტმა მიიღო სამოქალაქო უსაფრთხოების შესახებ კანონი, რომელიც სხვა არაფერია თუ არა სახანძრო დახმარების ინსტრუქცია რეალურად. რეალურად ქვეყანაში ჩვენ გვაქვს საგანგებო სიტუაციათა მართვის სააგენტო, რომელიც ფაქტურად დუბლირებულია თავისი უფლებამოსილებებით მუნიციპალურ დონეზე არსებული ვალდებულებებისა და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, სახანძრო უსაფრთხოების სფეროს მათი მოქმედებები რეალურად არ ცდება. მაშინ როდესაც კონვენციის დამატებითი ოქმის მე-6 მუხლით ჩვენ გვაქვს მოცემული ვალდებულებები ევაკუაციის, შუქშენიღბვითი სამუშაოების, კი ბატონო, სახანძრო უსაფრთხოების, სასწრაფო დახმარების მოქმედების, ქვეყნის მდგრადი ეკონომიკური განვითარების ახალი პირობის წარმოქმნის, რომელიც სამომარგლომარებაში უნდა განხორციელდეს, სტრატეგიული მარაგის, რომელიც ჩვენ გავაკრეთ და ბენდუკ არ მინდა გარდაცვლილზე ან საერთოდ არ ამბობენ არაფერს, ან აქს ამბობენ. დიახ, მაგრამ ფაქტია, რომ იმ ხელისუფლების დროს, ბენდუკიძის მინისტრობის დროს, ეკონომიკის სამინისტროში ერთადერთი დეპარტამენტი, რომელიც კურირებდა სწორედ სტრატეგიული მარაგის არსებობას საომარ ვითარებაში, გაუქმებული იქნა. წარმოიდგინეთ. მობრესული იგი არაა. კი, არაფერი, აი ხო გასვოთ არა. სამობილიზაციო რეზერვის დეპარტამენტი აღარ არსებობს. არც რეზერვები. აღარ არსებობს, არავითარი რეზერვები არ არსებობს. მეცაც გეტყვით, კიდე ერთი ინფორმაცია მაქვს, რომელზეც ხელი მიმიწვდებოდა თავის დროზე და დღესაც გადავამოწმე და ამ მიმართულებით არაფერი არ შეცვლილა. ხორბალი. ეს არის ყველაზე უფრო სტრატეგიული დანიშნულების პროდუქტი, რომელიც სახელმწიფოს უნდა ქონდეს მარაგად და განსაკუთრებით, როდესაც საომარი და მეტადრე ტოტალური ომის პირობებში უკვე მისი შესყიდვების გეგმიური მოცულობები იცვლება ბუნებრივია და ვეღარ შეიძლება ესე მარტივად, იმიტომ რომ მასზე ფასებიც იზრდება და მოთხოვნებიც იზრდება. შემდეგ გაგაჩნდეს თუ არა, ბატონ გურამ, ძალიან ბანალურ კითხვას ვთქვა, რიტორიკული შეკითხვაა, რა თქმა უნდა, გაგაჩნდეს თუ არა სტრატეგიული მარაგის სახით ხორბლის რეზერვი უნდა გაგაჩნდეს, ხომ? ამისთვის ხომ და არსებობდეს ცენტრალური ელევატორი, სადაც შენ უნდა ინახავდე ხორბალს. აი ესეთი ცენტრალური სახაზინო სახელმწიფო ელევატორი ქვეყანას არ გააჩნია. და რეალურად ხორბალი, რომელიც ახლა შემოდის საქართველოში, ინახება კერძო წისქვილ კომბინატებთან არსებულ ელევატორებში, რომელიც ვერ უზრუნველყოფს აი სტრატეგიული მარაგის არსებობის პირობას, რომელზეც მე თქვენ გესაუბრეთ. რას ნიშნავს რეზერვი? რეზერვი ნიშნავს იმას, რომ ბეღელი არის სავსე, მაგრამ ყოველდღიური მოხმარებისთვის და ამ მიზნით სახელმწიფო ივიწყებს მის არსებობას და ის იხსნება მხოლოდ საომარ პირობებში. აი ეს რეზერვი სააკაშვილის რეჟიმის დროს იქნა აბსოლუტურად გაუქმებული. რაც შეეხება კიდევ ერთ უმნიშვნელოვანეს საკითხს, რომელსაც ითვალისწინებს ჟენევის კონვენციის დამატებითი პროტოკოლი. ეს არის თავშესაფრები, რომელსაც თქვენ ისაუბრეთ და სრულიად სამართლიანად ბრძანეთ, რომ თავის დროზე სახელმწიფო სისტემის, ძლიერი სისტემის არსებობის პირობებში გათვლილი იყო იმდენი თავშესაფარი, რამდენიც მოემსახურებოდა, ასე ვთქვათ, პოპულაციის იმ რაოდენობას, რომელიც იმ მომენტში თქვათ ქალაქ თბილისში იყო განთავსებული. თბილისში საშუალოდ იყო 800,000-დან 1,200,000, 1,300,000 მოსახლე ბოლო 40 წლის განმავლობაში, რომ ავიღოთ ასე ვთქვათ საშუალო სტატისტიკურად, და თავშესაფრების რაოდენობა იყო 477. ამ 477 თავშესაფრიდან პირწმინდად 100% ყველამ მიიღო გარკვეული სამეურნეო დანიშნულება. უმრავლესობა არის პრივატიზირებული და ერთ-ერთ უმთავრეს გეტყვით, ეს იყო ის გვირაბი დამაკავშირებელი
თაცმედისა, სოლოლაკისა, უბრალოდ ბოტანიკურ ბაღთან, რომელსაც გააჩნდა მოგეხსენებათ განსაკუთრებული სტრატეგიული დანიშნულება და ის იყო მართლაც ერთ-ერთი ყველაზე უფრო დაცული სტრატეგიული ობიექტი თბილისში. ის ჯერ იყო და ღამის კლუბს საეჭო რეპუტაციის ღამის კლუბს მიაქირავეს და იჯარით გადასცეს, ხოლო შემდგომში გარკვეული სუბიექტური მიზეზების გამო ერთი ადამიანის ღამის ძილის უსაფრთხოებიდან გამომდინარე იქნა, ასე ვთქვათ, ამოკეტილი, გადაკეტილი და მოქალაქეები ამ გვირაბით ვეღარ სარგებლობენ საერთოდ. მიუხედავად იმისა, რომ თქვენ ჩვენი რად გახსოვთ და ჩემი ბავშვობა, ჩემმა ბავშვობამ მშობლებთან, ნათესავებთან ერთად, მეგობრებთან ერთად განვლო სწორედ აი ამ გვირაბის გავლით ბოტანიკურ ბაღში სტუმრობაში. ბატონო დიმიტრი, ცოტათი მინდა დავურუნდე უკან, იმიტომ რომ არ შეგიშალეთ ხელი ეს მინდა აი გამოძიოთ თქვენ რო თქვით აი სამშვიდობო ძალების ბატალიონი артиლერიამ ცეცხლი გაუხსნა. უბრალოდ რო ჩამოვარდა ჭურვები, ახლა მათთვის არ გაუხსნიათ, მაგრამ ყოველთვის სტომილება აქვს артиლერიას. და ეს სტომილების შედეგად ჩამოვარდნენ ჭურვები, იქ დაიღუპა, დაიღუპა 6 კაცი. Ну, სხვადასხვა ციფრებია, არ ამაქვს. ჭურვი იქ ჩამოვარდა. დაიღუპა ის აჩვენეს, რომ დაიღუპა ეს ადამიანი. აკეთებს გააგის ტრიბუნალი ფატუ ბენსუდას ხელმძღვანელობით. ესე იგი ტრიბუნალს დავალება აქვს მიცული და ეს გამოძიება საწარმოებს ამონთან დაკავშირებით. გამოძიებაზე რუსეთმა თქვა, ვარე მე არ ვარ მიერთებული თქვენ სიმასთან და არაფერი არ მაინტერესებსო. თქვა ცხინვალის რეგიონი ამბობს, მაშინ მიცანით როგორც სახელმწიფო და მაშინ დავილაპარაკოთ შემოგიშვათ თუ არა ამ ტრიბუნალის ისინ. ისიც არავის არ უშვებს. გამოდის რომ მარტო ქართული მხარე იქნება. ამ ქართული მხარეზე ნებისმიერი იქეთა მხარიდან, ოსური მხარიდან გადმოსვლული ადამიანი იყოს, აი მე დამბობებს მოკლეს ისხნეს, ესხნეს, ის აუცილებლად ჩაიწერს ამ ყველაფერს, გამოძიება არ არის. დღეს მუშაობენ, დღეს ალბათ პროკურატურის ისინი ძალიან ბევრს მუშაობენ, როგორც კი ეს ფატუ ბენსუდა დაინიშნა ამ ტრიბუნალის ხელმძღვანელად, აი უბრალოდ გამოძიებას ვინც აწარმოებ. აი თქვენ როგორ ფიქრობთ, აი ეს აი სახელმწიფოსთვის, აი როგორ არის მიღებული, ესე ომი დაიწყო, აბრალებენ ვიღაცას ომს, უმაღლესო მთავარს არ დამა თქვენ გახსოვთ. და მთელი აკადემია და გენერალური штаბი გარბოდა იმ ტუნელებში აიქეთ, იმიტომ თავშესაფარი არსად არ ქონდა. საერთოდ არ არსებობს თავშესაფარი, სადა მართვის პუნქტი არ არსებობს. აი თქვენ რასაც ამბობთ, აი ეს თქვათ ნებასი თავშესაფარები, თავშესაფარი ეს უბრალოდ თავშესაფარი არ იყო. იქ იყო ვენტილაცია, იყო ფილტრო ვენტილაცია და სრული იზოლაცია იყო. იყო წყალის მარაგი, იყო ტუალეტი, ყველაფერი იზოლირებული იყო. გარედან არაფერი არ შემოდიოდა. იქ იყო მოთავსებული, გაკეთებული. საძოლებიც იყო და 1000 რაღაცა სამედიცინო დახმარება და პროტოკოლა ჰაერსაძინაო საშუალებები და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი მოისმო. ეს არაფერი არ ახდება. სერგარი ჯონსი ჩამოვიდა, გიკეთებს ახლა ამ სამოქალაქო თავდაცვის სისტემას და კრიზისის ამ სისტემის, ესე იგი, აი მოგვარების საკითხებს. შეხვდა ჩვენ პარლამენტის იმას. ჩვენ რამდენჯერმე ვთხოვეთ. ჯანელიძესთან მისული იყო თემზაძე და იყო ეს თენგიშუბლაძე მისული, ისიც სამოქალაქო თავდაცვის გენერალი არის. ის აკადემია აქვს ეს დამთავრებული მას. მისულ არავის არ შეძლო, არავის არ უსმენენ. წარდგენილია გეგმებიც, აი რა უნდა გაკეთდეს, რა უნდა გაკეთდეს, სახელმძღვანელოები რა წერენ. აი ფატუ ბენსუდას იმაზე რა შედეგი იქნება თუ იმა გაარჩია მარტო ქართული მხარე და ნახა საქართველოსში დანაშაული. მართალი ბრძანება, მე მოგახსენებთ რომ დაახლოებით 3 თვის წინ გავაკეთე ღია განცხადება ჰააგის ტრიბუნალის პროკურორის ქალბატონი ფატუ ბენსუდას მისამართით, რომ იმ შემთხვევაში თუ კი იგი საბოლოო ჯამში მიიღებს გადაწყვეტილებას ჩამოსვლასთან დაკავშირებით, რომ საგამოძიებო მოქმედებების, ასე ვთქვათ, თბილისის სეგმენტი გაიაროს თბილისში, კონკრეტულ პირთა გამოკითხვის გნებავთ დაკითხვა დავარქვათ, გნებავთ გასაუბრება, პროცესში მე მზად ვარ თქო, გავაკეთეს განცხადება, მე ვიღო მონაწილეობა. ან ჩემი მიზანი რა არის, იცით რომ აი რაზეც ახლა ძალიან მოკლედ ვისაუბრე და თქვენ ასე ვთქვათ მოგეხსენებათ, რომ არსებობს საიდუმლო საკითხები, რომელზეც ვერც ამ ეთერშიც ვერ ვისაუბრებთ, მათ შორის არსებობს თუნდაც იმ თავდაცვის ობიექტებს შორის, სამოქალაქო თავდაცვის ობიექტებს შორის ისეთი ტიპის მართვის სამეთაურო პუნქტები, რომლის არსებობის შესახებ თქვენც იცით, მეც ვიცით, მაგრამ სად არის და როგორ არის განლაგებული, ახლა ჩვენ ამას ვერ ვიტყვით და ვერც ვერასოდეს ვერ ვიტყვით. მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება ვიღაცას გაეღიმოს კიდეც ჩვენს მაყურებელს გამომდინარე კიდან, რომ რაღა დარჩა საიდუმლო ამ ქვეყანაში, თუ კი ყველაფერი გავერანებულიო. მაგრამ მიუხედავად ამისა, მე იმედს ვიტოვებ, რომ ის მატერიალური სიკეთე, რომელიც სამოქალაქო თავდაცვის კონკრეტული ობიექტების სახით ჩვენ დაგვრჩა, ოდესმე აუცილებლად იქნება მაღალი პასუხისგებლობის საგანი იმ ახალი ხელისუფლებისთვის, რომელიც მოვა ამ ქვეყანაში და ეღირსება ერთჩვენიერ დღეს ამ ქვეყანას ნორმალური ხელისუფლება. დღეს დღის მდგომარეობით ჩვენ
ai ordietas ruatlis, schwid Augustus daits homiera, tertmet Augustus, gagasin, platon guram, gachachachebulit, pilisis tause, daprinavne, rusulit, with prinavebi, da sherchevit objectors, bombavne. Han uzdametertmet the carhanas, han marneulis aeroports, han ice, radiolocatis, martus, puncti, da bombesmat. Bunebrivia kitwa ismis. Nutuarna dadges, pasus gebuba. Im, magal, chinosanta. Რომლესაც პირდაპირ ევალებოდა რომ შუქშენიღბვითი სამუშაოების განკარგულება გაცეთ. Კვენცით რომ ერთადერთი ობიექტი თბილისში რომელიც დაიცალა ევაკუაციისთვის იყო მხოლოდ თავდაცვის სამინისტრო. Წარმოიდგინეთ. Ანუ მთელი აღმაშენებლის გამზირი, მთელი მარჯანიშვილის ქუჩა, მოსახლეობა გადმოკიდებულია თავის ფანჯრებში და რას ხედავს ხალხი? Თავდაცვის სამინისტროდან გარბიან სამხედროები გარბიან არაცინება მას გარბიან ისე კი საშტატო მოხელეები რომლებიც მუშაობენ მიაქვთ თან კომპიუტერები პირდაპირ მეტროში ჩაგონდათ მერე ეს არ დაუბრუნებიათ ეს კომპიუტერები დაიგო კომპიუტერები მონიტორები სეიფები არ ვიცი მთელი ესე კი მთელი ავლადიდება რაც გააჩნდა თავდაცვის სამინისტროს რომელსაც ხათაშორის ბუნკერი არ გააჩნია არა წარმოიდგინეთ თავდაცვის სამინისტრო რომელიც ომის დაწყების პირველივე დღესვე და ამაზეც ვისაუბროთ აუცილებლად, იმიტომ რომ საომარი თავდასხმის შემთხვევაში მოიხსენება საქართველოს კონსტიტუციაში არსებობს ჩანაწერი პრეზიდენტის თავით გათვალისწინებული დებულება, რომელიც პრეზიდენტს ავალდებულებს რომ მიიღოს 73-ე მუხლი. 73-ე მუხლი დიახ, პრეზიდენტის თავის შესაბამისი მუხლი გახლავთ, რომელიც საგანგებო სიტუაცია და საომარი მდგომარეობა. საომარი მდგომარეობისა და საგანგებო სიტუაციის, საგანგებო მდგომარეობის გამოცხადების პრეროგატივას აძლევს პრეზიდენტს, რომელმაც უნდა შეიტანოს 48 საათის განმავლობაში საქართველოს პარლამენტში შესაბამისი დადგენილება და პარლამენტმა ის უნდა მიიღოს და ამტკიცოს. Მართალი გითხრათ, ჩვენ დემოკრატიულმა მოძრაობამ დავაყენეთ საკონსტიტუციო კომისიის წინაშე ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი და ეს არის ერთადერთი საკითხი ჯერჯერობით, რაზეც ჩვენ მივიღეთ პირდაპირი თანხმობა და სრული კონსენსუსი შედგა ამასთან დაკავშირებით. ანუ ჩვენი მოთხოვნაა, რომ საომარი მდგომარეობის გამოცხადებისთანავე დაუყოვნებლივ უნდა შევიდეს პრეზიდენტი პარლამენტის წინაშე და არა 48 საათში. 48 საათის განმავლობაში ორჯერ და სამჯერ შეიძლება ქვეყნის ანექსირება და ასე ვთქვათ ამ სიტუაციის უკან გაწევა. 48 საათის ყოვლა წარმოუდგენელია, რომ იყოს ჩათვლილი როგორც გონივრული ვადა. ხო და ისევ იმ საკითხს რომ დაუბრუნდეთ მე მზად ვარ ვითანამშრომლო ქალბატონ ფატულ ბესუდასთან გამომდინარე იქიდან რომ ეს გამოძიება ძალიან მნიშვნელოვანი იქნება არა მარტო იმ კუთხით რაც აინტერესებს ჰააგის ტრიბუნალს თქვათ მიუხედავად იმისა რომ რუსული მხარე ღიად არ თანამშრომლობს მათთან მაგრამ ჩვენ უნდა მივაწოდოთ ჰააგის პროკურატურას ზუსტად ის მასალები რომელიც ჩვენი ხელისუფლების პასუხისგებლობაზეც იმეთყველებენ და იმოქმედებენ. კიდევ ერთხელ მეორებ, მე გახლავართ მოწმე, მე გახლავართ უშუალოდ, ასე ვთქვათ, მონაწილე იმ კომისიის მუშაობისა, რომლის სამუშაო ფორმატის ერთი ნაწილი იყო დაფარული, იყო საიდუმლო რეჟიმში მოცული. ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაციებს ფლობ ზოგიერთ საკითხთან დაკავშირებით, რომელიც შეეხებოდა საომარი თეატრის მოვლენების განვითარებას და იქ დაშვებულ უხეში შეცდომებს, რომელსაც დანაშაულის კვალიფიკაცია შეიძლება მიენიჭოს და ამ შემთხვევაში მე ვიქნებოდი, ასე ვთქვათ, უფლებამოსილი და პასუხისმგებელიც, ასე ვთქვათ, პროკურატურის წინაშე გაკეთებული და ზარი შემოუშვა და ბატონო, გავაგზავნოთ ჩემზე. შემოიყვანეთ ზარი. გამარჯობათ. ბატონო გურა, მე თქვენთან მინდა საუბარი. აი ეს სახებით, აი სამოქალაქო თავდაცვის შესახებ. თქვენ არ გაგიკვირდეთ, მე ქალი კი ვარ, მაგრამ ძალიან დიდ ხანს მე მაგ დარგში მუშაობდი, რუსულ ჯარში მუშაობდი და კარგად ვიცი ეგ მხარე. და ძალიან ბევრი ობიექტები იყო მასალაზე. მე გული მტკიოდა, იცით რა ესე მიტოვებული იყო ეს ყველაფერი და თუ თქვენ მაგას აღორძინებ და გააკეთებთ ძალიან დიდი საქმე იქნება და დიდი მადლობელი. მე ახლა როგორ დაგიკავშირდეთ თქვენ და როგორ მოგაკითხოთ, არ ვიცი, თორე პირადად მე თქვენ დაგელაპარაკებოდით. ის რაც არ შეიძლება, მე თქვენ გეტყოდით. მადლობთ, აი ოპერატორები ჩაიწერენ თქვენ ტელეფონზე, მე თქვენ გადმოგირეკავთ ხალ ბატონო. დიდი მადლობა ბატონი დიმიტრი ზუსტად ამ სფეროში მუშაობდა, ამ სფეროში მსახურობდა და ძალიან კარგად ესმის და ბატონო დიმიტრი გავაგრძელოთ ჩვენი თემა. აი თქვენ თვით ფატუ ბენსუდას დაეხმარებით გააკეთებთ აი თუ 2008 წლის ომი. 2008 წლის ომმა მოიტანა თითქმის ნუ ამბობენ ზოგი 3, ზოგი უფრო მეც მატერიალური ზარალი მხოლოდ შეარაღებული ძალების. 200-მდე
საჯავშნო ტექნიკა, 63 ტანკი, საარტილერიო დანადგარები უამრავი, მანქანები უამრავი, ნუ პირადი შემადგენლობაც დაიღუპა 78 მარტო ჯარისკაც 300-მდე დაიღუპა. იქეთან მხარესაც დაიღუპა, რომელიც ჩვენებია, როგორ შეიძლება შენ ქვემეხი დაუშინო ცხინვალს, სადაც სამოქალაქო პირები ცხოვრობენ. შენი ხალხი, რომელთანაც შენ გინდა მეგობრობა, რომელთანაც შენ გინდა, რომ შენთან ისინი ცხოვრობენ. უდიდესი დანაშაულია. ეს გადაცემა ჩვენ რო ჩამოაყალიბეთ, ბატონ დავით თევზაძის ინიციატივით გაკეთდა. ერთი მიზანი ჰქონდა ჩვენ და იმიტომაც ჩვენ შევიკრიბეთ. ორი ადამიანი, რომ ეს მიზანი იყო, რომ ყველა ომი, რომელიც საქართველოსმა წარმოა, რომ მისი გარჩევა გაუკეთებინა. გავარჩიეთ ბევრი რაღაცა, იმიტომ რომ აუცილებლად უნდა დაისაჯოს. აუცილებლად უნდა დადგინდეს, ვინ დაიწყო, რატო დაიწყო, რატო შეიყვანეს ტექნიკა, შეიარაღება, ვინ დაიწყო, ვინ გაისროლა პირველად, რატო გაისროლა, რა მიზეზი ჰქონდა ამ საომარ მოქმედებებს. მე სამხედროა და მესმის თანაფარდობას, როდესაც ვიტვლი, თანაფარდობა არ არსებობს, იმიტომ რომ მონაცემები არ აქვს. როგორ გინდა შენ ეს ომი აწარმოო. ამიტომ მე თქვენთან აი ასეთ, როგორც არამარტო იურისთან, არამარტო ის პარლამენტის წევრთან, არამედ ყოფილ წევრთან, არამედ ადამიანთან, რომელიც ახლოს არის ჯართან. თქვენ ყველა ჩვენი სამეგობრო და ისინი გიცნობთ სამხედროები, სამხედრო პირები. აი როგორ დავიცვათ ჩვენ საქართველო შეარაღებული ძალებით, აი გარემ ტერისაგან, სადაც საზღვაო ძალები გაუქმებულია, საჰაერო ძალები გაუქმებულია, საჰაერო თავდაცვის სისტემა არ არსებობს, რაღაც ის ყიდვა უნდა, რომელიც ამირან სალუქვაძე არის ბრიგადის გენერალი, ამბობს ეს ისეთი სისულელიაო, მე შემიძლია ჩამოაყალიბო ეს რა არის. გენერალია, სრული განათლება აქვს, უჭკვიანესი ადამიანი. კი, ამი ბატონ ამირანს ვიცნობ. კი, აი უჭკვიანესი ადამიანი, იცის ეს საქმე. აი არა, აი ვიღაცა წავიდა მოელაპარაკა, ყიდულობენ, არ ვიცი რა ყიდულობენ, არ ვიცი არა, გაკოთ მიშკე, აი ასეთო, იმის იმაზე. აი თქვენ იცით რა სიტუაცია ახლა არის შავ ზღვაში. ხომ? აი სხვა ზღვაზე რამდენი სახელმწიფო. აი ეს სიტუაცია, აი დაიცავს საქართველოს, ამ შეძლებ რაღაცის გაკეთებას. ან ჩვენი საინტერესო ვიქნებით ვიღაცისთვის, რომ დაუდგეთ გვერდში და გაუმაგრებთ მას მხარს. თუ უბრალოდ არაფერი ბალასტი ვიქნებით, რომელსაც უნდა გვათრიონ. თქვენ ძალიან მნიშვნელოვან თემას შეეხეთ. თუ ნებას მომცემთ, ცოტა განვავრცოთ ეს თემა და სხვა. მე აღარ შეგესწრით ცოტა. სხვა ჭრილშიც იმას ვქნათ, რა ქვია, დავანახოთ ჩვენს მაყურებელს. რეალურად საკითხი ეხება იმას, რომ 2008 წლის მდგომარეობით ქვეყნის თავდაცვის ბიუჯეტი შეადგენდა მილიარდ 100 მილიონს. ეს უპრეცედენტო ციფრია საქართველოს. ეს დოლარი თუ ლარი? ლარი, რა თქმა უნდა, ჩვენი ბულადი ერთეულით. და ეს მილიარდ 100 მილიონი ფაქტიურად იყო იმისი გარანტია, რომ საქართველოს ჰქონდა ძალიან მაღალი დონის სამხედრო ტექნიკა. ჩვენ ჰქონდა ჰაერსაწინააღმდეგო ძალიან სერიოზული თავდაცვის სისტემები, მათ შორის ისრაელიდან შემოტანილი. გაგვაჩნდა უკრაინიდან შემოტანილი ბუკის ტიპის ჰაერსაწინააღმდეგო სისტემები. ისრაელისაზე მოგახსენეთ ფარაონის სისტემები, ეს ერთ-ერთი ახალი სიტყვა, ასე ვთქვათ, სამხედრო ტექნოლოგიაში. გაგვაჩნდა ორი მნიშვნელოვანი ბაზა, საარტილერიო გორის და სენაკის ბაზა, რომელიც პირწმინდად იქნა წაღებული ოკუპანტის მიერ, პირწმინდად. და აი რუსული გამონათქვამია, ვაინა სოსპიში ომი ყველაფერს ჩამოწერს. დიახ, ფოთიც, რა თქმა უნდა, მაგრამ მე ამ შემთხვევაში სენაკზე რატო ამახვილებ ყურადღებას, რომ ეს არის კიდევ ერთი ასპექტი, რაზეც უნდა გაამახვილოს მომავალში გამოძიებამ და პროკურატურამ ყურადღება, რომ ცოტა შეგნებულად მოხდა აი ამ სამხედრო ტექნიკის განიავება, ხო შეიძლება გაენადგურებინათ, რომ ტერსხელში არ ჩავარდნოდა, რა? არა, ეს შემთხვევით არ მოხდა, ეს ყველაფერი არის მაღალი ელიტური კორუფციის საგანი რეალურად და თქვენ ზუსტად ჩამოთვალეთ 200 სატანკო ჯავშან მანქანები და ტექნიკა, სპეცტექნიკა, ანუ აღარ ყია წამალზე და ფეხოსნების შეიარაღების აღჭურვისა და შეიარაღების ამაზე სეგმენტზე აღარ ამაქვს ლაპარაკი, ეს კოლოსალური რაოდენობა გაიზიდა. 4500 ავტომატი აგრე დაგადებული. დიახ, ბუკუბინგაზე გააკეთეს გამოფენა ჩვენი ტექნიკის მაშინ რუსეთში. დიახ, ზუსტად ამაზე მაქვს საუბარი. მე მეცაც გეტყვით, უფრო შორს რომ წავიდეთ, იმდროინდელი პრემიერ-მინისტრი შესაბამისად გამოცემული განკარგულების საფუძველზე უნდა ყოფილიყო საგანგებო სიტუაციათა მართვის სამთავრობოს საბჭოს ხელმძღვანელი. კი. და მან ის არ იცოდა, რომ ის უნდა ყოფილიყო ეს ხელმძღვანელი. და ზუსტად მე კომისიაზე აუფრიალე ეს ფურცელი. ი გაოგნებული იყო, ნუ თუ ეს ჩემი ხელმოწერა ამბობდა. წარმოიდგინეთ. ესე იგი, როდესაც ჩვენ უსვავდით გუბერნატორებს კითხვას ზაზა გოროზიას სამეგრელოში და ლადო ვარძელაშვილს გორის რაიონში, რომ კი მაგრამ რატომ არ მოახდინეთ მოსახლეობის ევაკუაცია? ეს ხომ ელემენტარულია. პასუხი იცით რა იყო?
ყველას პასუხი, აი როგორც დაზეპირებული პასუხი იყო ყველას მხრიდან. ჩვენ არ მოველოდით რუსეთის მხრიდან აგრესიის ასეთ მასშტაბებს. ესე იგი, ეს ნიშნავდა იმას, რომ ფაქტიურად ქვეყანა იყო განწირული შემდგომი მოქმედებებისთვის. Реалурат დღეს ჩვენ მივიღეთ სრულიად გაპარტახებული არმია. ჩვენ არ აქვს ცალკე ავიაცია ის გაერთიანეს. Ну, დააკონსერვეს ის ერთი ციტრინელი და პირა 12 დააკონსერვეს. Реалурат ჩვენ აღარ გაგვაჩნია ჰაერსაწინააღმდეგო სისტემები და მოგესენებათ რომ ჯარის კვოტა შევამცირეთ ქვეყანაში 37000-ამდე ჩამოვიყვანეთ 57000-დან. ჯარი ყავს? ჩვენ ჯარი ყავს. არა, შეგისწორებთ თუ ხარგაცღინებათ აი ასეთ 37000 ეს ყველაფერი ქაღალდზე პირადი შემადგენლობა იყო 18000 ალასანია რომ მიიღოთ. უნდა გამختارიყო 10000. ხო არა, მე გეუბნებით ქაღალდზე რაც წერია 37000-ამდე შემცირდა 2010 წელს. ომის მერე ანუ. და რაც ყველაზე მთავარი არის ის რომ ჩვენი შეერაღებული ძალები ფაქტიურად რეზერვირება აღარ ხდება გაწვევით, ხო? ხდება მხოლოდ საკონტრაქტო სამსახური და საკონტრაქტო სამსახური ავტომატურად ნიშნავს იმას, რომ საპატრულო საყარაულო სამსახურში უნდა წავიდეს ჩვენი, ასე იგი, ახალგაზრდობა სადღაც ლიმაში, ცენტრალური აფრიკის რესპუბლიკაში, სადღაც ავღანეთში, ISAF-ის პროგრამაში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ ეროვნული ინტერესისთვის ჩვენ ჯარი აღარ გამოიჩინა. ჩვენ ხარჯზე ესეც დაამატეთ ბატონო დიმიტრი. ჩვენს ხარჯზე კი ბატონო 145 მილიონ ლარს ყოველწლიურად თამაში ხარჯავთ. 145 მილიონს ხარჯავთ ჩვენ 21% სამხედრო ბიუჯეტის. ჭალებში მოგრძალებული წვლილი ხო? ესე იგი საერთაშორისო მისიაში მონაწილეობის მიღების თვალსაზრისით და ყველაზე მნიშვნელოვანი ფასდაუდებელი და აღურაცხავი ზიანი, რომელიც ჩვენ მოგვადგა იქ დაღუპული ბიჭების რაოდენობიდან გამომდინარე 32 ახალგაზრდა კაცი ხოს უკვე დაღუპული ავღანეთში. დაუნებლებია დაჭრილი. 22 საერთო ხელი ფეხი და ისინი რომ არა. კითხვა დავსვათ, რომელ ადგილზეა რეგიონში საქართველო სამხედრო შეერაღებული პოტენციალით, ხო? ალბათ ყველაზე სამარცხვინო მაჩანჩალა ადგილზე, ბოლო ადგილზე. ვინაიდან რეგიონში აზერბაიჯანსაც და სომხეთსაც გარკვეული მოტივებიდან გამომდინარე გააჩნიათ იმის სწრაფვა რომ გააზარდონ თავიანთ შეერაღება და მზადყოფნაში იყოლიონ რეგულარული არმია, ჩვენ რატომღაც აი 110000 სომხეთს და 130000 აზერბაიჯანს. სამხედრო ფლოტი კი არა, სავაჭრო ფლოტი აღარ აქვს, სამოქალაქო ფლოტი აღარ აქვს რეალურად და მოიხსენებათ რომ 2008 წელს განადგურებული რამდენიმე კატარღის შემდგომ ჩვენ საერთოდ გამოვემშვიდობთ ესე თქვა ოცნებასაც კი სამხედრო ფლოტის არსებობასთან დაკავშირებით. ასე რომ ეს არის არ ვიცი ეს დამაშაული არის თუ არა საბოტაჟია ეს პირველ რიგში ზღვის ქვეყანა აი სომხეთი რო ყოფილიყო მაგალითად აი ზღვაქორებოდა ეყოლებოდა სამხედრო ფლოტი რატომღაც დარწმუნებით შემიძლია გითხრათ რომ კი გამომდინარე ერთ-ერთი უძლიერესი ეხნევა შემართებიდან და იმ პოტენციალურად ჩვენ რატო გვაქვს ესე დასაცავი გვაქვს ჯერ სანაოსნო გვაქვს დასაცავი 135000 კვადრატული კილომეტრი ზღვა ჩვენ რა გადაგვჭ 58000-ია ხო ტერიტორია საქართველოს უკვე აი 12000-ია ესე და დაფანტული აკუპირებული არის ეს ყველა. აი ეს ზღვაზე თევზს იჭერს ვისაც უნდა, კატარღაც ვერ გადის, იმიტომ მესაზღვრები 12 კილომეტრი 12 მილიანი სისტემა და შემოწმის ის ვერსად ვერ მიდის. და ჩვენ რა გადაგვჭა? ძალიან დრამატულად ვითარდება თან შავ ზღვაში მოვლენები, მოგესენებათ რომ გავარმაგდა ფაქტობრივად. ეს მაინტერესებს ძალიან ბოლო. ყოფობა ასე თქვა სამხედრო შეერაღებისა და ფლოტისა როგორც რუსეთის ფედერაციის მხრიდან, რომელმაც დამატებითი ძალები გადმოტყორცნა ჩრდილოეთის ფლოტიდან. ისევე როგორც როტაციის პრინციპით გრძელდება უკვე დიდი ხანია ამერიკის შეერთებული შტატების მე-6 ფლოტის ხმელთაშუა ზღვიდან პატრულირება შავ ზღვაში, რაც საერთაშორისო კონვენციის ნორმებს პრინციპში ეწინააღმდეგება გამომდინარე იქიდან რომ იმ სახელმწიფოს რომელსაც შავ ზღვასთან შავ ზღვის აკვატორიას არ ქმნის რომელსაც არ გააჩნია ასე თქვა გასასვლელი შავ ზღვაზე არ აქვს უფლება შავ ზღვაში 21 დღეზე მეტის ვადით ასე თქვა იყოლიოს სამხედრო გემები და მიუხედავად იმისა რომ ბულგარეთი, რუმინეთი, თურქეთი, საქართველო მწვანე შუქს აძლევს ამერიკის ფლოტს აქ ყოფნისა რუსეთი კატეგორიული წინააღმდეგია და ეს კატეგორიული წინააღმდეგობა უკვე იქამდე დაიძაბა რუსეთის ავიაციამ უკვე რამდენიმეჯერ განახორციელა ასე თქვა სახიფათო აკრძალული ფრენები ხომალდების თავზე, ამერიკული ხომალდების თავზე და უკვე არის რაღაცა ვერბალური მუქარები ერთის მხრიდან და მეორის მხრიდან რომ თუ ასე გაგრძელდება ისინი მიიღებენ გარკვეულ ზომას და ასე შემდეგ. ჩვენ ამ შემთხვევაში მხოლოდ სტატისტის როლში შეიძლება აღმოჩნდეთ არავითარი თავდაცვითი ასე თქვა პოტენციალი საქართველოს სანაპიროებზე მოგხსენებათ განთავსებული და განლაგებული არ არის და ჩვენ მხოლოდ იმ ფაქტის მოწმენი ვართ რომ გალი ცხადდება ცოტახანში უკვე სამხედრო ქალაქად ჩვენ იმ ფაქტის მოწმენი ვართ რომ აფხაზეთში დამატებითი შეიარაღება შემოდის და ისე როგორც ცხინვალის რეგიონში ძლიერდება გიუმრის
რუსული ბაზა, სომხეთის ჩრდილოეთში და საბოლოო ჯამში ეს რას გვიქადის ბატონო გურამ თქვენ როგორც გენერალი ბევრად უკეთესად და ლაკონურად მოგახსენებთ ალბათ. მოდი ზარე შემოუშვა ბატონ დიმიტრი, შემოიყვანე ზარე. გამარჯობა. გამარჯობა. ბატონო გურა მოგესალმებით, დიმა გამიმარჯოს, რეზო ვარამაშუკელი. გამარჯობა ბატონო რეზო. ბატონო. მე დაიწყებ სანამ და მე არა მაქვს პრეტენზია რომ ასე ღრმად გვერკვეოდე იმ ურთულესთებებში რა ზედაც თქვენ საუბრობთ, მაგრამ ყოველგვარ კომპლიმენტის გარეშე ვამბობ. ხალხი და სახელმწიფო და ერი, რომელიც უარს იტყვის დიმა ლორთქიბანიძეზე და აირჩევენ ამ ჰორმონია თუ გარმონია თუ ვინ ხარია ეგ დანუაშვილი სახალხო დამცველია თუ ვინ არის, რომელიც არის პირწავადელი მტერი საქართველოსი. იქ ხოლმე ლაპარაკი ზედმეტია და ხიდაშვილი რომ თავდაცვის მინისტრი იქნებოდა, ეგ გასაგებია ახლა, მაგრამ მე სულ სხვა რამე მინდა თქვა. მე არ არც ვერ ვერკვევი ბოლოს და ბოლოს ჩემი ინტუიციით ჩემი ვილაპარაკო და იმ დაკვირვებით რაც ხდება მსოფლიოში. მაგრამ ძალიან მაშინია რომ მესამე მსოფლიო ომი ძალიან კვეთრად იხატება კონტურები ამისი. მე რეკიზე ახლა ჩვენ რამდენი საუნდა ვილაპარაკოთ ჩვენ შეიარაღებაზე. გამორიცხული აგერეს მზადდება გენერალ გუბერნატორი იანკელი, რომელიც დაუკითხავთ სამხედრო საქმეს ღიარებას, წყლის გაყიდვაზე დანიშნავთ, ვერასოდეს. სადანდე გვინდა ვიყოთ მონები ჩვენ? აი მე ვეკითხები საზოგადოებას და გიკითხებით ყველას თქვენ, სადანდე შეიძლება რომ ვიყოთ ასეთ თავდახრილი მონები ყველაფრის და ყველაფრის გამო? დავანებოთ თავი ყველაფერს. ესე იგი, მოდის შეხთი რომ თქვენ ძირფას დროს ესე იგი ვიკაებ, მაგრამ ვერ ვიკაებ თავს, ესე იგი რომ ჩემი აღშფოთება არ გამოთქვა. ემზადებ ეს მისი ტროას ძროხა, ეს პრეზიდენტი, ეს არის ტროას ძროხა, ცხესაც არ დავარქვე ამას მე. ეს ცენტრაფუგასავით შემოკრებილი ხავს გარშემო ყველა გამოხატული მტერი და აგერ ნახავთ მაისში რევს გაბედავენ ეგენი. და მოდი შეხთი კიდე რომ თემას გადაუხვიე და კიდე ვიმეორებ ყველაზე დიდ უსაქციელობას, ყველაზე აი წარმოუდგენელ ღალას ელოდეთ ამ ეგრეთ წოდებული პრეზიდენტისგან. და ეს თემები რასაკვირველია, დასაფიქრებელია, მაგრამ ხვალინზე დღეს უფრო საფიქრალი ის არის რომ აქ აუცილებლად ეს მოედანი რომელიც მოაწყეს ბათუმში, ეს ერთი ჩაჭვია სულ თავიდან ბოლომდე, საპატრიარქო სამბები, ეს მოედანი, ეს ფემინისტების გამოტრევა, გენდერული თანასწორობა, ეს ყველაფერი ერთმანეთში ათქვეპილი. და აგერ დაიმახსოვრეთ ჩემი სიტყვა, თუ სახელმწიფომ დღეს ვერ მიიღო გადამწყვეტი ზომები, მაისში ესენი რაღაც უმედურებას ისევ მოაწყობენ, რასაც რასაკვირველია, რადგან აი რაია თუ რაღაც ოხრობა უკვე ფსონი დადო მარგველაშვილს, რადგან ხმები მას მიანიჭა როგორც ყველაზე უფრო ის არ როგორც არის. ეს უკვე იმას ნიშნავს რომ მაგ მზადდება, ძალიან სერიოზულად მზადდება ისევ ერთი არეულობა და უბედურება, იმიტომ რომ არ მოისვენებენ. რა დიდი იმას სასამართლო უნდა აგერ გამოეთრა უგულავა გუჩი დადასიოს მიკითხავდა ტელევიზიიდან პირდაპირ სამხედრო დამნაშავე. ეგეც სულ ვიციყვნენ ეგეთ ის ექსპირერები. ჩვენი ზია წაგდა დაპარაკო, დიახარა გამარჯობა როგორ ძანდებით, დიახარა ხოხო არაქი მიმიფურცხებია მესები დემოკრატიისთვის. და ბოდიშ შეხდი, ეს არის შავალ ჩახტილი დემოკრატია, რომელსაც არასოდეს არ მივიღებ მე როგორც ვიგიდი ქართველი. არის თქვამი დედა და ბოდიშ შეხდი ჩემი გაცხარებისთვის და ბოდიშ შეხდი რომ თემას გადაუხვიე, მაგრამ ეს სისტემებია რომლის გარეშედაც ქართველი კაცი არ უნდა ფიქრობდეს დღეს არაფერს. ბაბა გაცხარებული. მოგესალმებით ბატონ რეზო, ძალიან გვიყვარხართ და გისურვებთ დიდხან სიცოცხლეს, ჯანმრთელობას და ყოველივე სიკეთეს, ბზობას გილოცავთ პირველ რიგში დამდეგს. გაიხარეთ. ძალიან დიდი სიყვარულით ბატონ რეზოს მიმართ, მართლაც ბატონ რეზოს ბოლო დროინდელი პოეზია განსაკუთრებით აღვაფრთოვანებს ყველას და ის მართლაც გაჯერებულია ერზე ტკივილითა და მისი გულშემატკივრობით. და რეალურად რასაც ბატონ რეზო ბრძანებდა, ეხლა ის შეიძლება ორი სიტყვით შეფასდეს, რომ ქვეყანას, რომელიც არ საზრდოობს ეროვნული ინტერესით, მას ვერასოდეს ვერ ექნება სწორი პოლიტიკა. იმიტომ რომ პოლიტიკა მორგებული უნდა იყოს ეროვნულ ინტერესს. აბა მოდით ნახოთ, არის კი ეროვნული ინტერესის მატარებელი განათლების სისტემა? არის ეროვნული ინტერესის მატარებელი ისფერო, რომელსაც თქვენ მთელი ცხოვრება ემსახურებოდით ერთგულად და რომელზეც შეგიძლიათ ძალიან ბევრი
თეორიული ნარკვევი გააკეთოთ, ხო? და სხვათაშორის აქვე მინდა გთხოვოთ, აი საჯაროდ გთხოვოთ მართლაც, რომ თქვენ გენერლებმა თქვენი კლუბის ფარგლებში სხვა ექსპერტებთან ერთად ბატონი სალუქვაძე ახსენეთ ამირანი, არაჩვეულებრივი სპეციალისტია, ბატონი დავით თევზაძე, იგივე ბატონი გია ყარყარაშვილი, ყველას, ვისაც პრაქტიკული და თეორიული ცოდნა გააჩნია ამ საკითხში, რომ მართლაც იქნება 2008 წლის მოვლენებთან დაკავშირებით ძალიან კონკრეტული შეთავაზება გაუკეთოთ ხელისუფლებას, ნებავთ პირდაპირ ვალდებულების ქვეშაც დავაყენოთ ჩვენი ხელისუფლება, რომ ამ ომის გამოუძიებლობას ყოველთვის მოყვება თავისი სახიფათო მეტასტაზები მომავალში. იმიტომ რომ ამ ომმა მნიშვნელოვნად განსაზღვრა ჩვენი ქვეყნის შემდგომი წარუმატებლობა ძალიან ბევრ სფეროში და პირველ რიგში ეს არის სავაჭრო ეკონომიკური ურთიერთობები, პირველ რიგში ეს არის სამეზობლო პოლიტიკაში ვერ დალაგებული ურთიერთობები და ეს არის ყველაზე მთავარი ჩვენი ოკუპირებული ტერიტორიების პოლიტიკური ფასის დღემდე განუსაზღვრელობა და რაღაცა ჟენევის 56 რაუნდის იმედად დატოვება ჩვენი მოსახლეობა. აერთიანდა ჯარები უკვე სამხრეთ ცხინვალის ჯარი შეუერთა რუსეთს, აფხაზეთის ორი ბატალიონი შეუერთა რუსეთს, ერთი მართლობა თქვენ თქვით უკვე ბაზა შენდება, ბაზა რომელიც შენდება ენგურის იმაზე რა ქვია მდინარე ენგურის სანაპიროზე და შტაბი იქნება გალში. დემოგრაფიული ოჩამჩირეში საზღვაო ბაზა კეთდება. ჩამოყა ეს 300 ჩამოიყვანეს, დააყენეს უკვე ესეც სამორიგო. თანაც 8 ელემენტი, რომელიც არის ერთ-ერთი როსტოვიდან ჩამოიტანს ბრიგადა არის, იქ სარაკეტო ბრიგადა, რომელიც არის ერიმში დგას სარაკეტო დივიზიის ნაწილია, რომელიც შემოიღო 8 ერთეული არის თვითონ დივიზიონში. დივიზიონები 3 დივიზიონია, რომელიც ჩააყენეს. ესე იგი დახარ მთელი სივრცე დაფარულია. ანუ ეს არის მზადება ომისთვის, ხო ბატონ გურამ? ალბათ ესე უნდა ვიგულისხმოთ. ისინი აუცილებლად თუ ჩვენი გადაცემა სოციოპას ემზადე ომისთვის, ხო? დიახ. თუ გინდა მშვიდობა. ისინი ემზადებიან, ნაკეთებ გაორმაგდა შავი ზღვა, თქვენ ამას ამბობდით, აი ახლა თქვენ ჩამოაყალიბეთ ეს და მინდა აი ცოტა რომ დრო დაგშე და მინდა არ შეგეშალოთ ის. აი ჩვენ, აი რა მდგომარეობაში ვართ აი სამხედრო თვალსაზრისით. თქვენ რას ფიქრობთ აი როგორც პოლიტიკოსი, როგორც არაერთხელ ამ საკითხთან დაკავშირებული ადამიანი? აი დღეს აი მოხდა რაღაცა, კატაკლიზმი აფეთქდა, დივერსანტები ჩამოვიდნენ ღმერთმა არქნას. თქვა რუსთავში რაღაცა ძალიან მეჭირს ამაზე საუბარი ბატონ გურამ, მაგრამ უნდა ვთქვა, ჩვენ აბსოლუტურად მოუმზადებლები ვართ ნებისმიერი არამც თუ საომარი ტექნოგენური ხასიათის ნებისმიერი თქვა კატაკლიზმების წინაშე არსებული გამოწვევებისა და 13 ივნისმა ეს ხო ჩვენ ძალიან კარგად დაგვანახა, ხო რა მოხდა 13 ივნისს? დიახ. როდესაც სტიქიურმა უბედურებამ იმსხვერპლა არაერთი ადამიანი, რომელთა სიცოცხლის დაცვის პირდაპირი ვალდებულება ჰქონდა სახელმწიფოს და თავდაცვის მინისტრი თინა ხიდაშელი უტიფრად აცხადებდა, რომ ის ვერტფრენებს ვერ გამოიყენებდა ურბანულ ზონაში. იმის გამო, რომ ვერტფრენს არ ქონია თურმე ღამის, ისე რა ქვია, ესე იგი განათება, პროჟექტორი, რომლითაც უნდა დაშვებულიყო. ალბათ მომზადებლებიც იყვნენ ეს შეხება. ახლა ამას რომ თავდაცვის მინისტრი ღიად მეუბნება და 2 საათის განმავლობაში წყალწაღებულ სახლზე მჯდომი ადამიანი, რომელიც შველას ითხოვს 1000 კაცის და 2000 კაცის წინაშე, აღმართულ კორპუსებს გულისხმობ, რომ მხოლოდ ერთი წუთის განმავლობაში 3000-მდე ზარი შევიდა სამაშველო სამსახურში, რომ უშველეთ ადამიანი ყვება, ადამიანი იღუპება. და თავდაცვის მინისტრის ასეთი უტიფარი განცხადება ნიშნავს თუ არა იმას, რომ ხვალ გლობალური კატასტროფის პირობებში ჯვარი ფწერია, მერთმა დაიფარო სრულიად საქართველო, მაგრამ ხვალ რომ ომი დაიწყოს, ესე ვისი მედა თუნდა ვიღოთ? რომელი ავიაციის, რომელი თავდაცვის მინისტრის, რომელი სამხედრო სტრატეგოსის, რომელმაც უნდა დამიგეგმოს მე ჩემი ქვეყნის ასე ვთქვათ საომარ მდგომარეობაში შემდგომი განვითარების ასპექტები, ეკონომიკური და ასე შემდეგ. ნუ რეზერვის იმას ღებულობენ ახლა გავა. ახლა რეზერვთან დაკავშირებით, ხო? 12000 ადამიანი, რომელიც უნდა დახელფასდეს, როგორც თავად აცხადებენ და რომელმაც უნდა შეარგინოს რეზერვი. ეს ბატონო, წინა საარჩევნო კამპანიის ერთი პატარა ნაწილი ხო არ არის, რომ 12000 ასე ვთქვათ, ერთგული ადამიანი დახელფასებული ბიუჯეტის ხარჯზე, ნუ ბიუჯეტის ხარჯზე. თუ აქტიური რეზერვი გინდა, გადადი ისრაელის მომოდელზე მაგალითად. და მართლაც 47 წლამდე ასაკის ნებავთ 60 წლამდე ასაკის ნებისმიერი მამაკაცი გაქვადო სახელმწიფო ვალდებული, რომ ყოველგვარი ანაზღაურებისა და ჯამაგირის გარეშე წინასწარ ჩემზე გამპირობებული იარაღისა და აღჭურვის ფარგლებში კონდეს ვალდებულება ვიყო მზად. გავდიოდე 2 წელიწადში ერთხელ გარკვეულ წვთნებს, თუნდაც ერთ კვირიანს, ორ კვირიანს. აი იქ დამეხმაროს, რომ თქვა სამსახურიდან დამაზღვიოს. და შეუბლება გამის თუ სადა მაგდენი სამსახური. Ну შეიძლება დაალაგება ამ სისტემა. ხო, მაგრამ თუ სამხედრო პატრიოტული მოტივის გაზრდა გვინდა, მაშინ უნდა დავასაბუთოთ, რას ნიშნავს 12000 კაცს. რა დახმარება უნდა აღმოუჩინოს 12000-მა კაცმა ტოტალური ომის პირობებში რეგულარულ არმიას. და რატომ არ უნდა იყოს ეს 12000 კაცი?
რა ამის პოტენციალი არა გვაქვს ჩვენ რომ 100000-ნი ვიხორთ აქტიურ რეზერვში ჩართულები. თქვენ ხო კარგად მოგესწრებათ რომ ქვეყნის თავდაცვის უნარიანობა ორ კომპონენტზე დგას, ორგანული კანონითაც ასეა. რომ ეს არის სამოქალაქო თავდაცვა და ეს არის აქტიური რეზერვი. სამოქალაქო თავდაცვა განულებულია, პრაქტიკულად განულებულია და სახანძრო დახმარების ინსტრუქციად არის წეული, ხოლო მეორე სხვა აქტიურ რეზერვთან დაკავშირებით თავაზობენ გეგმას, რომელსაც არავითარი არსებითი უტოპია. უტოპია და დამატებითი ხარჯია ბიუჯეტისთვის. ბიუჯეტისთვის, რომელიც სოციალურად ორიენტირებულია. 2028 წელს იქნება ეს? კი ბატონო, თან 2028 წელს. ტოტალური თავდაცვის ბრიგადის ჩამოყალიბება, ამათ ბრიგადა მეტაური უნდა იყოს, რომ გესმოდეს რა არის ბრიგადა. ძალიან ცუდად ჟღერს ბატონო გურამ, შეიძლება ჩემგან როგორც პოლიტიკოსისგან, მაგრამ აი ესე ჭახეთ უნდა გაიჟღეროს ალბათ, რომ რეალურად თუ კი ვინმე ინატრებდა ქვეყნის დესუვერენიზაციას, პერზე მაგ ლაპარაკი. აი ეს ხელისუფლებები, ერთიცა და მეორეც. 4 პლუს 1 უდრის 5. ზუსტად ამხორციელებენ ამ გეგმას. დაიწყო ეს სახიფათო ექსპერიმენტები სააკაშვილმა, გამოცხადა ეს როგორც დემოკრატიული და სოციალური ექსპერიმენტების ლაბორატორია ჩვენი ქვეყანა და ეს ლაბორატორია დღემდე გრძელდება. დემოგრაფიული პოლიტიკა არ არსებობს, ქვეყნიდან განდევნისა და გაღატაკების პოლიტიკა ჯერ კიდევ ძალაშია. აი ხაც რომ წავიდეთ ღამის 2 საათზე დაждდება თვითფრენავი შარჟა თბილისი, ესეთი რეისი გახლავთ არაბეთიდან. უამრავი ადამიანი ჩამოდის მიწაწყლის მაძიებელი, რომლებიც $35,000 იღებენ ბინადრობის უფლებას ქვეყანაში, ყიდულობენ მიწას, ყიდულობენ მასზე დამაგრებულ შენობა ნაგებობებს და შემოდიან ფაქტურად ბინადრობის უფლებით პირველ ნაბიჯს დგავენ მოქალაქეობისკენ. აი ამას კი ხელი ეწყობა ყველანაირად. დააკვირდით, როგორ სწრაფად იცვლება დემოგრაფიული სურათი ქვეყანაში. და გაერო რომ გვიწინასწარმეტყველებს, გაეროს ბავშვთა ფონდი გვიწინასწარმეტყველებს, რომ 2020 წლისთვის ეთნიკური ქართველების რაოდენობა 28%-ით მცირდება აი ამ კურთხელ ქვეყანაში, ის 30 წლამდე ლოდინს აღარ დაგჭირდება. ასეთი ტემპებით თუ წავიდა ქვეყანაში დემოგრაფიული სურათის ცვლილება, ჩვენ 2-3 წელიწადში მართლა აღმოჩნდებით ქართველები უმცირესობაში ამ ქვეყანაში. ეს აღარ იქნება შემდგომში, ასე ვთქვათ, ადრე შეიძლება გვეცინებოდა ხოლმე ამაზე, მაგრამ ეს არის აბსოლუტურად რეალისტური, ასე ვთქვათ, პროგნოზი, სამწუხარო პროგნოზი და შეიძლება რომ ქვეყანა, რომელიც სოციალურად ორიენტირებული კონსტიტუციის მიღებაზე პრეტენზიას აცხადებს, მრავალშვილიანის განმარტება არა აქვს არც ერთი კანონით. გესმით თქვენ? ქვეყანაში მრავალშვილიანი ვინა მე გახლავართ, ხო? კი. და არა ვარ ამ დროს რა, იმიტომ რომ არა ვარ, ნუ არა ვარ რა, იმიტომ რომ არ არის დეფინიცია, არ არის რას ნიშნავს მრავალშვილიანი, ხო? 3 შვილია 4-დან იწყება, 10-დან იწყება, 15-დან იწყება, ვინა ვართ? ჩვენი მრავალშვილიანი დედები ვინ არიან? რატომ არ საკუთრებს სტატუსით? აი ყველა კანონებში შეღავათებით და ასე შემდეგ, ხო? აი ეს ოკუპანტი რუსეთს რო ეძახით, ოკუპანტი, იქ მაწრასი მუშაობს, დღემდე გადასარევი კანონი მუშაობს რუსეთის ფედერაციაში, რომელიც დემოგრაფიული პოლიტიკის გაუმჯობესებისკენ არის მიმართული. ასე რომ ხე ნაყოფით იცნობა ბატონო გურამ და ყველა ჩვენს მიერ ჩამოთვლილი პრობლემა და ჩვენი გადაცემის შინაარსთან გამომდინარე პირველ რიგში თავდაცვის საკითხები სწორედაც რომ სასტრაფო რეანიმაციას მოითხოვს ქვეყანაში და გადაუდებელ ამოცანად უნდა დავისახოთ ჩვენს მომავალ. დიდი მადლობა ბატონო დიმიტრი. არაჩვეულებრივად საინტერესო გადაცემა იყო, როგორც ყოველთვის დრო არ გვეყო. დიდი მადლობა მოსვლისათვის, შეგახსენებთ რომ ჩვენი სტუმარი იყო დღეს დიმიტრი დორტკიპანიძე. კარგად ზანდებოდეთ.